ნიუ-იორკის LaGuardia აეროპორტი ორგანიზირებულად ხდება ტაქსებში ჩაჯდომა ემიგრანტი, დამხმარე პერსონალი, ასევე ემიგრანტი ტაქსისტები მუშაობენ ამ დარგში. არაფერი ცუდი ამაში არ არის, მაგრამ უბრალოდ ასეთი დაკვირვება მეტი. რაღაცით ნიუ-იორკის ქუჩებიც გავს თბილისს. აი ფალიაშვილზე ან აბაშიძეზე რომ გაივლით და აქეთ-იქით რომ კაფეებია და ლამაზი ადგილები, სადაც შეგიძლიათ კარგად დანაყრდეთ. ნიუ-იორკსაც აქვს ესეთი მყუდრო პატარა ქუჩები. ასეთია ნიუ-იორკი, მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და მნიშვნელოვანი ქალაქი, მსოფლიოს ფინანსური ცენტრი, ქალაქი, სადაც ყოველთვის რაღაც ხდება და არასდროს არ ძინავს. ყოველი ძველი ჩაენაცვლება ახალით. 11 სექტემბრის ტერაქტების შემდეგ იქამდე ვიდრე ახალი შენობა აშენდებოდა, Empire State Building ითვლებოდა ნიუ-იორკის ყველაზე მაღალ შენობად. თქვენ არ ყოფილხართ ნიუ-იორკში თუ არ მოინახულეთ Empire State Building. მე მქონდა ბედნიერება 2001 წელს რომ ავსულიყავი. აი იქ სულ მაღლა. მშვენიერი ხედებია. სტამბეჭდავია. ალბათ თქვენს რამდენჯერ გინახიათ ფილმებში, აი ზუსტად ესეთი შენობები, სახანძრო კიბეებით და კოლორიტი, სადაც ძველი გასული საუკუნის შენობები ორგანულად ერწყმის ახალ ცათამბჯენებს. ჩავსეირნდით მერვე ქუჩაზე, მერვე ქუჩა გადავა ჰადსონზე და ჰადსონიდან ალბათ შევძლებ ბრუკლინის ხიდის გადაკვეთას. აი ახლა ამ ქალაქის ნაწილს ქვია ჩელსი. უმსხვილესმა კორპორაცია Google-მა შეიძინა ეს შენობა, ისტორიული შენობა, რომელიც The Port of New York Authorities იყო ადრე და ვინდა უბრალოდ განახოთ აი აქ სერვერები. ხედავთ რამდენი მართლმსაჯულებია. წარმოგიდგენიათ თვითონ შენობა როგორ გამოიყურება შიგნით, სადაც ათასობით სერვერი იქნება და ათასობით კომუნიკაცია ხდება. ვინ იცის, შეიძლება ვიღაც Google-ის ინჟინერი ეხლა თქვენს აკაუნტში, თქვენს ანგარიშში რაღაცას ალაგებს. ან რაღაც კითხვაზე პასუხობს, რომელიც თქვენ დაუსვით. ყველაფერი შესაძლებელია. კუდრაჭა ქუჩები, ახალგაზრდები და დაუვიწყარი ენერგია, რომლითაც ეს ქალაქი სავსეა. როგორ მოგეწონებოდათ აი ესეთ შენობაში ცხოვრება? აი წარმოიდგინეთ, ცხოვრობთ ამ შენობის ბოლო სართულზე და იქიდან მოჩანს ბრუკლინის ხიდი. ძალიან მაგარია. ეს უკვე საქმიანი მანჰეტენია. ანუ უახლოვდებით Wall Street-ს. 11 სექტემბრის მემორიალის მახლობლად ვიმყოფებით. ეს არის ახალი შენობა, რომელიც აშენდა იმ ადგილას, სადაც ტყუპი მაღლივი შენობები იდგა. ეს არის World Trade Center, ახალი. ნათელში იყოს მათი სულები. თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილი ბრუკლინის ხიდი. ერთხელ ამერიკაში თუ გაქვთ ნანახი აი ეს ფილმი, სადაც დენირო და თელი სასტავი რო თამაშობს, იქ ხშირად არის ეს ხიდი არა მხოლოდ მოხსენიებული, არამედ ნაჩვენებით. ის კი არა, მე მგონი იმ ვიდეო დისკზე თვითონ ამ ხიდის სურათია გამოსახული. ასე რომ ეს არის ისეთივე ემბლემა ნიუ-იორკისათვის, როგორც ეიფელის კოშკი პარიზისათვის და აერთებს მანჰეტენს ბრუკლინთან და ბრუკლინი ზუსტად ის ქალაქის ნაწილია, სადაც ძალიან ბევრი ქართველები ცხოვრობენ და არა მარტო ქართველები,
ბევრი ადამიანი ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებიდან, ჩემოკარგებო. ბევრი ადამიანის ინსტაგრამი მოკლედ აზიგზიგებულია რა. რამდენი ადამიანი ათავსებს ამ სურათს თავის Facebook-ზე, Instagram-ზე და ასე შემდეგ. და ეს გასაგებიც არის, რამე თუ ულამაზესია ეს ყველაფერი. სინათლის ქალაქს მე ზუსტად ამას ვეძახი. Dyke Shores. ხედავთ თავისუფლების სტატუას. ეს მაღლივი შენობები წინვალე განსახიერებაა იმის, რომ თუ რას შეიძლება კაცობრიობამ და ადამიანმა მიაღწიოს. ეს არის ქვაში, ბეტონში და შუშაში გამოსახული მისწრაფების სიმბოლო. ადამიანის მიზნების სიმბოლო. და ზუსტად ამიტომ არის, რომ ადამიანები ხშირად თავიანთ ოცნებებს, თავიანთ ნატურებს ამ სიმბოლოებს უკავშირებენ. აი ასე, ჩამოდიან ადამიანები ამ დალოცვილ ქვეყანაში, ამ დალოცვილ კონტინენტზე და სულ არაფრიდან, ნოლიდან იწყებენ თავიანთ კარიერას, ცხოვრებას და ყველაფერს აღწევენ, როდესაც ადამიანს ეს უნდა. უმეტეს შემთხვევაში. მინდა ყველა სურვილის და ნატურის და ოცნების აღსრულება გისურვოთ. ჩემმა ძალიან კარგმა მეგობარმა დაგვპატიჟა ერთ-ერთ რესტორანში, რომელიც მდინარის გადაღმა მდებარეობს ნიუ-იორკიდან. აი ახლა თქვენ ხედავთ World Trade Centers. ფიზიკურად ვიმყოფები ნიუ-ჯერსის შტატში, მაგრამ ხედები აქედან არის ყველაზე გადასარევი. ღამის ნიუ-იორკი, ჩემოკარგებო. აპარტამენტები საოცრად კარგად დაგეგმილი урбанული განვითარება. What they say is this building presents two people dancing waltz. აჰა. ორი ადამიანი ცეკავს waltz, რა, ხელ-ხელ ჩაკიდებული, რა. შენობა საკმაოდ არაჩვეულებრივია. როგორიც ისეთ რაღაცაა, რა. თითქოს არქიტექტორმა შეცდომა დაუშვა, სინამდვილეში ესე არის ჩაფიქრებული, ხო? აქორიდან შეხედავ ზევიდან ის ზედას ბოლო სართული პირამი გიხობს, რა, ეს გაგშესკენა. აჰა. და სკოლა სად არის? აი სკოლა. და ისტორია ასეთი აქვს, რომ ადამიანმა, ვინც ეს მისცა ქალაქს, ხო, აშენებია სკოლა. ანუ მიწა გადასცა ადამიანმა უსასყიდლოდ ქალაქს, სამაგიეროდ აშენდა სკოლა. მაგრამ მეორე მხარე ამ ტრანზაქციის არის ის, რომ ამ ადამიანმა შეძლო ამ შენობის აშენება, ამ უზარმაზარი შენობის აშენება ისე რომ არ იხდის გადასახადებს, ხო? იმის გამო რომ გააკეთა ქველმოქმედება. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის შენობა. აი ხშირად აქ მიდის დისკუსია საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. გამოდიან ხოლმე პოლიტიკოსები მთელი მსოფლიოდან, მათ შორის ჩვენი ქართველი პოლიტიკოსები და აქ ხშირად გადაწყვეტილა ბედი ბევრი ქვეყნების. მათ შორის ბევრი რეზოლუცია, რომელიც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შესახებ იქნა მიღებული. რატომღაც დღეს დროშები არ არის, ალბათ რაღაც სარემონტო სამუშაოები მიდის. აქ შევხვდი ამ ძალიან კარგ ადამიანს, მუსტაფას, რომელმაც მაჩუკა თავისი მუსიკა. Music, I guess. Yes, can you tell a little bit about your music, Mustafa? Hip hop, it's positive, conscious music, it's really positive for humanity. I think we need, to really pour out our heart out for people now that's really needed, Mustafa, Georgian people are watching you overseas, and do you mind if I play this music on one of my videos? Sure, why not, man? Because the more people know about you, the better.
Thank you, man. I'll- I appreciate it. Thank you Definitely. for your music Definitely. Thank you guys for listening. Good man. luck. It's Yes. some good music. I hope you enjoy it. Yeah, man. and take care. Thank you, brother. ნიუ-იორკში ბევრ საინტერესოს წააწყდებით, განსაკუთრებით არქიტექტურის დარგში. აი შეხედეთ შენობა, რომელიც ნემსისებური შენობაა. Times Square. ჩემი ვიზიტი ნიუ-იორკში დასასრულს უახლოვდება. არ შემეძლო, არ გამოვსულიყავი და კიდევ ერთხელ არ დამეთვალიერებინა ეს ხელნაწერი ადგილი ამ შესანიშნავ ქალაქში. ადგილი, სადაც ბევრი ადამიანი მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩამოდის მხოლოდ იმისთვის, რომ აქ ერთი სურათი გადაიღოს. რამდენჯერ გინახიათ Facebook-ში და სხვადასხვა სოციალურ მედიაში ადამიანები, რომლებიც აი აქ, ზუსტად აქ მოდიან, რომ ერთი სურათი ჩააწკაპუნონ და მერე მთელ სოციალურ ქსელებში გააზიარონ. და ეს მესმის. ეს არის მართლაც, რომ მაგარი ადგილი, მაგარი ენერგიით დღეა თუ ღამეა ენერგია ჩქეფს აქ და აი ეს ენერგია გადამდებია. რაღაც სასწაული ენერგიის წყაროა ადამიანისათვის, როდესაც ადამიანი აი აქ ამ ადგილას სეირნობს, უნდა ყველაფრის მიღწევა. მიუღწეველი არაფერია. ჩვენ გვჭირდება ქალაქები, რომლებიც გვაძლევენ შთაგონებას. მე მინდა გისურვოთ, რომ თქვენც ყველაფერს მიაღწიოთ, ყველაფერს რაც ჩაფიქრებული გაქვთ, გქონდეს ასეთი ქალაქები, ჩემს თბილის ქალაქს ვენაცვალე, აი ესეთი ენერგია მინდა რომ თბილის გქონდეს. ალბათ თბილის უკეთესი ენერგია აქვს, უბრალოდ საქართველოსთვის ტურიზმი მნიშვნელოვანია, ბევრი ადამიანი ჩამოდის, აღბრთოვანებულია თბილისით და საქართველოთი, მაგრამ მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა კიდევ უფრო უკეთესი იყოს. თქვენ კი გემშვიდობებით, დროებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ.